გლობალ ტივი ხელისუფლების მხრიდან მორიგ ზეწოლაზე საუბრობს. 2012 წლის 4 მაისს საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა კომპანია რუსთავი სარჩელი და გლობალ ტივის აუკრძალა რუსთავის ნებისმიერი სახით რეტრანსლირება. 4 დღის შემდეგ იმავე სასამართლოს იმავე მოსამართლემ ტელეიმედის ანალოგიური მოთხოვნა დააკმაყოფილა გლობალ ტივის წარმომადგენლების თქმით სასამართლოს არც ერთი განაჩენი არ ემყარება ობიექტურ მტკიცებულებას, ამდენად ორივე მათგანი დაუსაბუთებელი და უსაფუძვლოა. Global TV მარტის შემდგომ აღარ ახორციელებს თავისი აბონენტებისათვის არც რუსთავი 2-ის, არც ტელეიმედის. რაც შეეხება რეტრანსლაციას თანამგზავრის მეშვეობით, ამგვარ Global TV არც ახორციელებდა, არც ახორციელებს და არც მომავალში აპირებს განახორციელოს. ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია თავის ტელევიზორზე მიაერთოს ოთახის ანტენა, ან აივანზე განთავსებული, სახურავზე განთავსებული ანტენა და მიიღოს ამ რამოდენიმე ტელეკომპანიის, როგორც არის მზე, რუსთავი 2, საქართველო, ახალი არხი და იმედი, მათი მაუწყებლობა. ჩვენ რა თქმა უნდა აღნიშნული განჩინება გავასაჩივრეთ სასამართლოს წესით და ვიმედოვნებთ, რომ შემდგომში სასამართლო გამოიჩენს უფრო მეტ გულისხმიერებას.